პოზიცია რეკლამის შემდეგ კვლავ ეთერშია ვბრუნდებით სტუმრებთან და სხვა თემებთან ერთად მივსაფარი ცხოველების მოვლა პატრონობა ბათუმისთვის დღემდე გამოწვევა ქალაქის თვითმმართველობამ ამ დრომდე თავშესაფრის მშენებლობა და ცხოველებისთვის შესაბამისი გარემო შექმნა ვერ უზრუნველყო მართვის პოლიტიკაზე საუბარი კი ზედმეტია ამ ფონზე ქალაქში 4 მეგობრების სიმრავლე საზოგადოების ერთი ნაწილისთვის დისკომფორტს წარმოადგენს რის გამოც ხშირია ცხოველთა მიმართ სასტიკი მოპყრობის ფაქტები. ვინ ზრუნავს მიუსაფარ ცხოველებზე მაშინ, როდესაც ბათუმის მერიისთვის საკითხი პრიორიტეტული არ არის და რაში ხედავენ გამოსავალს ცხოველთა უფლებადამცველები. თემას სტუმრებთან ერთად გავაანალიზებთ. სტუდიის სტუმრები არიან თეონა ყურშუბაძე, ცხოველთა დამცველი და გიორგი ჩხაიძე, ვეტერინარული ცენტრის მფლობელი. მოგესალმებით, ქალბატონო თეონა, ქალბატონო გიორგი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოდი დავიწყოთ ქალბატონო თეონა თქვენთან საუბრით. ვიცით რომ თქვენ აქტიურად ხართ ჩართული ცხოველების მოვლა პატრონობაში, მიუსაფარ ცხოველების მოვლაზე იტვირთეთ თქვენ საკუთარ თავზე ეს ყველაფერი რო გითხრათ ქალაქში ჯერ დავიწყოთ ზოგადად რა ვითარება არის ამ პანდემიის პირობებში ამ კუთხით. ზოგადად მოგესალმებით პირველ რიგში ძალიან სასიამოვნოა რომ მოგვიწვიეთ და გააჟღერეთ კვლავ და კვლავ ეს თემა, არაერთი ტელევიზია აჟღერებს ამას, მაგრამ რეალურად შედეგზე ვერ გავდივართ და მხოლოდ საუბრით შემოვიფარგლებით, გიორგი დამეთანხმება. რა თქმა უნდა, მდგომარეობა ქალაქში არ არის ძალიან სახარბიელო. სულხან მომრავლებულია რა თქმა უნდა მიუსაფარი ცხოველების რაოდენობა ქალაქში და არა მხოლოდ მიუსაფარი ცხოველების, უბრალოდ პატრონია ყოფილ პატრონიანი ძაღლებიც კი გვხვდება ჩვენ ქუჩაში და რასაც ვაკვირდებით და რასაც ვხედავთ ეს არის უმეტესად გამოყრილი, გამოგდებული, ჩვენამდე მოღწეული რა თქმა უნდა და არაერთი ფაქტია ამის და ბოლო ერთი თვის განმავლობაში მანქანიდან ჩამოსმული ძაღლები ჯიშიანი, რომლებშიც თავის დროზე ალბათ თანხაც კი ქონდა ამ ხალხს გადახდილი, თუმცა განსაკუთრებით ეს პრობლემა არის ჯგუფებში ვხედავთ ჯიშიანი ძაღლების დაკარგვის შემთხვევებს. რატომ იმატა ასეთმა ფაქტებმა თქვენ რას შეიძლება დაუკავშიროთ? დაკარგვა შეიძლება დავკარგოთ, თქვათ და ახლა დასღული არავინ არაფრისგან არა ვართ, მაგრამ ფაქტი ზუსტად რომელიც ერთი კვირის უკან იყო და მომაწოდეს ინფორმაცია თავშესაფართან მანქანიდან ჩამოსმული ძაღლი ჰასკი რომელიც ჩემამდე მოვიდა ეს ინფორმაცია და რა თქმა უნდა ეგრევე ზომები მივიღე და მეორე დღეს ის ძაღლი უკვე ჩვენ გავაჭუკეთ, მაგრამ ეს არამართლებს არავითარ შემთხვევაში ის ყოფილ პატრონს ხომ ასეა. ეს მიზეზი გეტყვით ახლა ჰასკთან დაკავშირებით ჩვენ ვიცით რომ ეს ჯიშის კატეგორია ძაღლი განსაკუთრებით ჰასკი იქცა საქართველოს ჯოჯოხეთად. კი ბატონო, რა თქმა უნდა საქართველო არ არის ის ქვეყანა სადაც ჰასკი უნდა ბინადრობდეს ზოგადად. რა თქმა უნდა ეს ქათამზე მიდის, ფრინველზე მიდის და შესაბამისად ეს კოდირებული ძაღლია. მას ინსტინქტი აქვს ჩვეულებრივი რომ უნდა წავიდეს და დაიჭიროს და თუ კი არ შეჭამოს უბრალოდ მოიყვანოს და დამთავრდა, მაგრამ ამ პრობლემის გამო მე რო გამოვიკულიე და პატარა გამოძიება ჩავატარე, ამ პრობლემის გამო იქნა ეს ჰასკი ზუსტად მანქანიდან გადმოგდებული. არის კიდევ ისეთი ფაქტები, როდესაც დაუშვათ სოფლად წაყვანილი ძაღლები დაუშვათ რაღაცა სხვა ჯიშის და სხვა კატეგორიის ისინი 4 მეგობრები, ისინიც მსგავსი მიზეზით ხდება ისევ ასე ვთქვათ დაჩაგრული, ტოვებენ მე ჩამოდიან ქალაქში ყრიან ამ ძაღლებს და მე რა თქმა უნდა ჩვენ ხვდებით ამას და ღებულობთ შესაბამის ზომებს. გასასამართლებელი საბუთია ამ შემთხვევაში არანაირად არ აქვს არც ერთ პატრონს, ესე ვთქვათ, ვინც წყვეტს თავიდან რომ აიყვანოს 4 მეგობარი და იყოლიოს სახლში და ყავდეს. მაგრამ საითკენ მივდივართ, ახლა სულხან მე და თქვენ რომ ვილაპარაკოთ და გიორგი დამეთანხმება. ჩვენ არა გვაქვს მხარდაჭერა და არა გვაქვს შესაბამისი კანონი, რომელიც უზრუნველყოფს იმას, რომ ეს მსგავსი ფაქტები იყოს აღმოფხრილი. დიახ, ამაზე ვისაუბრებთ ბუნებრივია, ბატონო გიორგი, თქვენთან მეკნება მომდენო შეკითხვა. ქალაქში თქვენც აქტიურად ხართ ბუნებრივია ჩართული ამ პროცესში და შეძლებს დაგვარად ეხმარებით თეონას მეგობრებს. ძალიან გვეხმარება ნამდვილად. დიახ. პრობლემა რა მასშტაბის არის ბათუმის მაგალითზე რომ ვთქვათ და რას უკავშირებთ თქვენ, როცა ადამიანები ჯიშიან ძაღლებს ვთქვათ, რომც არ იყოს ჯიშიანი, წლების შემდეგ, რამდენიმე თვის შემდეგ უკვე სახლიდან იშორებენ. პირველ რიგში მოგესალმებით, გილოცავთ დღევანდელ დღესასწაულს. მადლობა.
თეონას სწორედ აღნიშნა პრობლემა მხოლოდ ჩვენი ქალაქისთვის არ არის უდიდესი, ეს არის საქართველოს პრობლემა. მიუსაფარი ძაღლების, პრინციპში და პატრონიანი ძაღლების ესე რომ დავარქვათ, დღითი დღე უფრო ესე ვთქვათ, იმის ვაგართ შემცირდეს, პირიქით ემატება, თუ მაგალითად დღეს ერთი ჩუქდება, ხვალ ესე ვთქვათ 5 მაინც რჩება გარეთ. პრობლემა პირდაპირ მნიშვნელობით ესე ვთქვათ ეხება უნდა დაარეგულიროს სახელმწიფომ, იმიტომ რომ მე როგორც ესე ვთქვათ ამ ქალაქის მკვიდრი და პირველ ყოვლისა მოქალაქე და არა ესე ვთქვათ რაღაცა ცენტრის ხელმძღვანელი ვფიქრობ რომ მუნიციპალური თავშესაფარი როცა ქვია არ უნდა ტენდერდებოდეს ესე ვთქვათ ყოველწლიურად ეს უნდა იყოს მუნიციპალური თავშესაფარი როგორც IP-ა ესე ვთქვათ ასეთ მსგავს აი ტენდერის შემთხვევაში რატომ ხედავთ თქვენ პრობლემას ამ ნაწილში ტენდერის შემთხვევაში ეხლა მაგალითად გვაქვს შემდეგი მდგომარეობა დასრულდა ესე ვთქვათ კონტრაქტორთან ესე ვთქვათ ხელშეკრულება გავიდა 1 წელი რავადითაც იყო ესე ვთქვათ ნაკისრი ვალდებულებები და ეს ცუგები როცა დამთავრდა ხელშეკრულება და ადამიანებს აღარ აქვთ ესე ვთქვათ ვალდებულება რომ აღმოჩნდნენ ქუჩაში შეიძლება ესე ვთქვათ უფრო მძიმე და სავალალო მდგომარეობაში ყოფილი ცხოველებს რა ბედი ეწია სამწუხაროდ არ ვიცით ხოლო ესე ვთქვათ საღი ვინც იყო დაჩა ქუჩაში და ელოდებიან მომავალ კონტრაქტორს ესე ვთქვათ ვინ მოიგებს ტენდერს ამიტომ ვფიქრობ რომ პრობლემას არც ეს აგვარებს ბუნებრივია იქ რამდენიმე დღის განმავლობაში ჩერდებიან ცხოველები შემდეგ უკვე აბრუნებენ ქუჩაში საუბარში ჩავერევი აუცილებლად იმიტომ რომ თავშესაფარი არ არის ეს მუდმივი საცხოვრებელი ცხოველის უკეთდებათ მათ სტერილიზაცია კასტრაცია და მეხუთე დღეს ისინი არიან გარეთ ესეც რა თქმა უნდა ხო ქნის დისკომფორტს ის რომ აი არა გვაქვს ჩვენ ისეთი თავშესაფარი აი თუგით მუნიციპალური თუგით თბილისის მუნიციპალური რა იქ რა რჩებიან სამუდამოდ ცხოველები რა თქმა უნდა არ რჩებიან ბუნებრივია აი მე მსმენია მაგალითად ვიცით რომ სატენდერო დოკუმენტაციის მიხედვით თავშესაფარს აქვს იმის ვალდებულება პროცესის ჩატარების შემდეგ უკვე ცხოველი დააბრუნოს თავის ადგილას თუმცა ხდება ისე რომ სხვა ტერიტორიებზე ბრუნდებიან ეს ცხოველები რის გამოც ხშირად აგრესიულები ხდებიან მე მსგავსი შემთხვევა არ მქონია სულხან, მაგრამ ხანდახან არის ხა ადამიანური თვალსაზრისით გამომდინარე შეიძლება რაღაცა აგვერია. ახლა მე როგორც ვიცი, ჩახედული ვარ და ხშირადაც ვსტუმრობ ასე თუ ისე თავშესაფარს, იმიტომ რომ იქ მოვინახულებ ხოლმე ცხოველებს და რაღაცა პატარ-პატარა ხა მე რჩევა უნდა მივცე შეიძლება ახლა, მაგრამ ითვალისწინება ყოველ შემთხვევაში ძალიან ბევრ რაღაცას და ყოფილა ხა ესეთ შემთხვევები, როდესაც უბრალოდ მისამართი არევიათ. იყო ესეთი. ასევე ჩემს ყოფნაში ბევრი ზარი შემოსულა და უთქვამთ რომ აი რო წაიყვანეთ, აღარ მოგვიყვანოთ აქ. ხშირად არის ალბათ ასეთი. კი, არის და საკმაოდ ისეთი აი ასე ვთქვათ აგრესიული მოსახლეობიდან გამომდინარე, თორე ცხოველმა რა დააშავა, ხო? იმას რა თქმა უნდა ურჩევნია მისი ტერიტორია, რომ იქ დაისვათ. აქ მე მიდის უკვე სხვა რაღაცა, იქ უკვე ირეკება მე მერიაში და მე ანუ ესენი რო ეუბნებიან თავშესაფარი, რო ეუბნება, რომ იცით და ჩვენ არა გვაქვს უფლება სხვა ტერიტორიაზე დავსვათ ცხოველი, ჩვენ უნდა მოვიყვანოთ იგივე ადგილს. ანუ ესენი ფაქტობრივად იცავენ ასე ვთქვათ ამ ცხოველის რაღაცა გარკვეულ უფლებებს და ისინი უკვე აი მოსახლეობა მიდის, ნუ ყველა არა რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ აღნიშნავ რაღაც გარკვეული პროცენტი მე უკვე მერიდან დაქვემდებარებაში და მერის ზარის შემდეგ ანუ ხდება რომ კარგით ნუ არ წაიყვანოთ იქ და დასვით სხვა ტერიტორიაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ასე რომ ის რომ თავშესაფარი ტოვებს სხვადასხვა ადგილას არა თავის ლოკაციაზე ცხოველის ეს არ არის სიმართლე მოდი ასე ვთქვათ კეთილი საინტერესოა თქვენგან ისიც ჩვენ ვხედავთ თქვენ ჯგუფში ასევე სხვა ჯგუფებშიც ცხოველთა დაზიანების ფაქტებს განსაკუთრებული პრობლემა ზუსტად ეს არის რატომ უჩნდებათ ადამიანებს მოდი ბატონო გიორგი თქვენ გითხარით ცოტა დაგვიჩაგრეთ ნაკლებს საუბრობს ცხოველთა ჩაგვრა მათ შორის დაზიანება დასახიჩრება ძალიან გახშირდა ეს ფაქტები კი ბატონო და კერძო ესე ვთქვათ დაწესებულებასაც ხშირად მიმართავენ მიზეზები არის საინტერესო რა იწვევს ამას რატომ აკეთებს ადამიანი ამას იქამდე რომ ესე ვთქვათ განათლების დონე ამ ხრივ თვით შეგნებაც ესე ვთქვათ ამ კუთხით ძალიან დაბალია საქართველოში ჩვენს ქალაქშიც ჟარგონი რო ვიხმაროთ ძაღლია და არაფერი არ უშავს თუ დავეტაკებით თუ გავიტანთ გავადა მოკვდება მსგავსი რაღაცეები ესე ვთქვათ ძაღლი კოჭლობით არ მოკვდება ბევრია და შემდგომ უწევს აი როგორც ქალბატონ თეონას მსგავს ადამიანებს ქალბატონ თეონას მოყვანა ჩვენთან ეს ჩვენს ესე ვთქვათ კომერციული დაწესებულებები ხარჯია თუმცა რაღაც ცხოველს ვერ ტოვებთ გარეთ ამიტომ გვიწევს მათი მკურნალობა შემდგომ ისევ ქუჩაში გაშვება და ესე ვთქვათ მათზე ზრუნვა ესეთი ადამიანები ერთეულები არიან ვფიქრობ ისევ და ისევ უნდა ჩატარდეს რაღაც კამპანიები ესე ვთქვათ ცნობიერების ამაღლების კუთხით
თუნდაც სასწავლო დაწესებულებებში. ვინ უნდა გააკეთოს ეს რა თქმა უნდა გააკეთოს სახელმწიფომ, უნდა გააკეთოს იმ ორგანიზაციებმა თუ არსებობს ასეთი საქართველოში, რომელიც ესე ვთქვათ ცხოველების უფლებებს იცავს, თუმცა ესეთი ორგანიზაციები სხვა რამებით არიან ხოლმე დაკავებული და ვფიქრობ უნდა მივბაძოთ ისეთ წამყვან ქვეყნებს, რომლებსაც ესეთი პრობლემა თითქმის აღარ აქვთ უკვე. გასაგები, აი თქვენ ახსენეთ სამედიცინო მომსახურებას, განსაკუთრებით დიდ ხარჯებს უკავშირდება დასაჭირებელი ცხოველის არის ესე ვთქვათ მენჯბარძაყის დაზიანება, მათი ოპერაცია, ეს არის ურთულესი ოპერაცია, ამას ხშირად არ აკეთებენ ხოლმე. კი, ყველაზე ძვირი და ესე ვთქვათ ცხოველთმოყვარულებს და ჩვენს გვიწევს ესე ვთქვათ კაპიკ აგროვება იმ თანხის, რომ ცხოველი გადავარჩინოთ და არ დავტოვოთ ესე ვთქვათ სიკვდილის ზღვარზე თუნდაც. ძალიან დიდი პროცედურაა, ძალიან რთულია, რამოდენიმე თვე გრძელდება მე ამ ცხოველის ესე ვთქვათ რეაბილიტაცია, რომელიც უკვე ქონდა ჩვენ მსგავსი შემთხვევა. იყო მსგავსი და კლინიკებსაც ესე ვთქვათ ხარჯად გვაწვება, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ყველაფერი დღეს თანხაღებს, ნებისმიერი მედიკამენტი, ნებისმიერი ესე ვთქვათ ინსტრუმენტი და მომსახურებაც. ამიტომ ძალიან რთულ მდგომარეობაში ვარდებით ესე ვთქვათ. კეთილი, ქალბატონ თეუნამ, მერიას ქონდა ალბათ გექნება თქვენს ინფორმაცია გასულ წლებში მცდელობა იმისა საპილოტო პროგრამის, რომელიც კუპატას პროგრამა ალბათ. და დიახ, ძაღლების აყვანის თაობასთან დაკავშირებით, თქვენ მოგწონდათ თუ არა ეს პროგრამა და თუ ამოქმედება იმ შემთხვევაში რა შეიძლება შეცვალოს არსებული რეალობიდან? თავიდან რომ მოვისმინე ეგიდია სხვათა შორის ძალიან მომეწონა, მაგრამ შესაძლოა ადამიანებმა ისწავლონ ზრუნვა. რა თქმა უნდა, ეს ძალიან დიდი შანსი იყო იმისი, რომ აი ეს ვთქვათ ერთი 60% მოსახლეობის ვთქვათ, ეს სხვანაირად შემოგვეტერიალებია 4 ხა მეგობრების მიმართ. ძალიან კარგი პროექტი იყო, მაგრამ აი ხო გეუბნებით, ამის უკან ანუ რა იყო ჩადებული, დაუშვათ აი რა უნდა ყოფილიყო, რა შედეგზე გავიდოდნენ. აქ უნდა ყოფილიყო აუცილებლად, ნუ არამუშავებულა ეს პროექტი, მაგრამ აქ უნდა ყოფილიყო შემდეგ მონიტორინგი, ყოფილიყო აი ამ ცხოველების ზუსტად აი ვისაც დაერიცხებოდა ეს თანხა, ხო? ყოველ თვეში უნდა მისულიყო წესი, ნუ ეს ჩემი მოსაზრება ეს არიდო იმ პროგრამაში, მე ვამბობ ამას უბრალოდ. ალბათ იმიტომ არ ამოქმედდა ზუსტადაც. ითქვა და დამთავრდა. შედეგზე არავის არ უფიქრია და როგორ შეიძლება ამ ყველაფრის მართვა სამომავლოდ არავის არ უთქვამს. ეს ჩემი მოსაზრება იყო უბრალოდ რომ უნდა ყოფილიყო, შემდეგ უნდა რაღაც გარკვეული ჯგუფი, აი ხო გვაქვს ჩვენ იმის პრობლემა გვაქვს საქართველოში, ხო ვიძახით, აი დაუსაქმებელია ხალხი და რაღაც, აი ძალიან თავისუფლად მარტივად შეიძლება შეიქმნას რაღაც ორგანიზაცია, მონიტორინგთა ჯგუფი, რომელიც უშუალოდ იქნება დიდ თანხებს უკავშირდება ალბათ ქალბატონთან. შესაძლებელია, მაგრამ ნუ ხო შეიძლება რომ რაღაცა გამოვნახოთ გზა იმისი, რომ მოსახლეობას დაუშვათ მშვიდად იყოს და აქეთ ჩვენ მოხალისეებიც ცოტა რაღაცა შეგვიმცირდეს. თვითმმართველობის ინტერესს თუ ხედავთ თქვენ, რამდენად აინტერესებთ მათ, რომ ეს პრობლემა გადაჭრა? როგორ გითხრათ ახლა, ნუ იმ პროექტზე ვიყავი ახლა სხვათა შორის, რამოდენიმე ერთი თვენახევრის უკან რომ დაანონსდა, რომ 1.5 მილიონი იდება იმ პროექტში, რომ უნდა აშენდეს ჩაქვის ტერიტორიაზე. იდეაც ძალიან მომწონს, კი ბატონო, მაგრამ რეალურად უნდა ვხედავდე, როდის განხორციელდება და როდის დაიწყება ეს ყველაფერი, ხო? ჩართულობა ახლა თვითმმართველობის, აი აქ დავინახე, ახლა რო გითხრათ, მანამდე ვხედავდი ამას, მეთქი ვერ გეტყვით. ეხლაც უბრალოდ აი ოცნების ზღვარზე ვარ, თქვა შეიძლება ითქვას და აი ფიქრობ და მგონია, რომ შეიძლება რაღაცა გამოვიდეს. მოლოდინის რეჟიმში ვარ და ფაქტობრივად ეს წლები მიდის. დღეს ვარ ჩვენ და შეიძლება ხვალ არ ვიყოთ მე, გიორგი და კიდე ბევრი სხვა ცხოველთმოყვარული და რეალურად ვერ დავინახოთ ის, რომ აი არის ჩართულობა და არის ყოველ შემთხვევაში ყურადღება მისაქცევი საკითხი, არა ძალიან დიდი ყურადღება მისაქცევი. აი თქვენ ახლა ძალიან ბევრ ძაღლზე ყოველდღიურად ზრუნავთ, აპურებთ სხვადასხვა ქუჩებზე დადიხართ, ამის ამსახველი ფოტოსურათები სოციალურ ქსელებში იტვირთება. აი პასუხისმგებელი პირებისგან თუ არის შეხმიანება, კონტაქტი, აი მცირედი დახმარება მაინც. ჩვენი სამეგობრო წრის აი ესე ვთქვათ, დახმარებით ვახერხებთ რაღაცნაირად, რომ რაღაცა თანხები მოვიძიოთ, თორე სულხან მარტო მე და გიორგი და ლევანი და ირინა ვერ გავწვდებით ამ თანხებს, რა თანხებზეც აქ არის საუბარი, რომ ელემენტარული თუ გინდა დააპურო ან რაღაც ერთიაბი წამალი იყიდო. ამიტომ ჩვენ ამის მობილიზებას ვაკეთებთ თვითონ წრეშიც და აი იმ ჯგუფის საშუალებით, რომელიც მე მაქვს შექმნილი და სადაც უკვე თითქმის 6000 კაცამდე ვართ უკვე ასული ამ ჯგუფში და სხვათა შორის ძალიან აქტიურია. და ახლა პერიოდია ისეთი რა თქმა უნდა, რომ ცოტა რა თქმა უნდა ეს ახალი წლები რაღაცა ნუ ფინანსურად ცოტა რა თქმა უნდა პანდემიაც დიდი გავლენა. ბატონო გიორგი, თქვენგანაც მაინტერესებს აი საპილოტო პროგრამასთან დაკავშირებით თქვენ რას ფიქრობთ, რაც დაანონსდა, თუმცა
ვერ განხორციელდა, რამდენად მოაგვარებს ეს პრობლემას ქალაქის მასშტაბით. თუ არ გვაქვს გეგმა და სტრატეგია, ესე ვთქვათ, რა პროექტს არ უნდა დაანონსდეს, განხორციელება ძნელი იქნება. თუმცა მე არ ვარ ამ პროექტში ვთქვათ ჩართული, უბრალოდ ვიცი გადმოცემით, რომ ჩაქვში შეიძლება აშენდეს ვთქვათ თავშესაფარი, მივესალმები, ველოდები, მეც იცი ამოვნებით. მაგრამ არც ერთ ცხოველთ მოყვარულთან მე ვფიქრობ ფართო განხილვა მუნიციპალიტეტს არ მოუწყვია იმ კუთხით თუ რა იგეგმება, რა განხორციელდება, ვინ იქნება ამის მონიტორინგი, ესე ვთქვათ, ვინ განახორციელებს ზედამხედველობას. ანუ სპეციალისტების და ცხოველთა მოყვარულების ჩართულობა არ მოხდა. რა თქმა უნდა, ჩვენ მხოლოდ ესე ვთქვათ, მაკეტი იმისა, რომ იქ შეიძლება დაიხარჯოს ამდენი თანხა და გაკეთდეს ეს, არ კმარა, იმიტომ რომ არასაკმარისია, იმიტომ რომ რეალურად ყოველდღიურად ქუჩაში უწევს გასვლა თეონას, კლინიკის კარებს ვაღებთ ჩვენ და პრობლემა ესე ვთქვათ არ გვარდება, უბრალოდ რაღაცა დღეებს ვაგორებთ, ესე ვთქვათ და რამოდენიმე ცხოველს ვინ არჩუნებთ. თქვენც ენთუზიაზმზე ხართ და საკუთარ ხარჯებსაც საკუთარ ხარჯებს გეტყვით, აი ახლა დავკეტეთ ესე ვთქვათ მაღაზია და ორი მიუსაფარი დავტოვეთ მაღაზიაში იმის გამო, რომ გარეთ არ გაიყინონ. ამიტომ თუ იქნება ნორმალურად გაწერილი სტრატეგია, გეგმა, ჩვენ მივესალმებით, გვერდავდებით ყველას, მაგრამ საჭიროა კომპეტენტური ადამიანები, ვინც ესე ვთქვათ ყოველდღიურად გაუწევენ მონიტორინგს, თუ რა გაკეთდა. იმიტომ რომ არის ფაქტები ხშირად გამოუშვია თავშესაფარ ძაღლი, ესე ვთქვათ ბირკით, კუპირებით, ესე ვიტყოდი, რომელსაც დაუჭირდა ეს ყური, შემდგომ მოხდა ჩვენთან, მოუწია რამოდენიმე დღიანი მკურნალობა და შემდგომ ესე ვთქვათ მათი საქმე დავასრულეთ ჩვენ. არის ფაქტები სტერილიზაცია, კასტრაციის, როცა მაგალითად გაკეთდა სტერილიზაცია, თუმცა არასრულფასო უნდა გაკეთდა, არ ჩატარდა ოპერაცია ისე როგორც უნდა იყოს და ცხოველმა ესე ვთქვათ მოახერხა ისე რაღაცნაირად გამრავლება, ან შეექმნა ჯანმრთელობის პრობლემა და ისე მოუწიათ უკან გაბრუნება. ამ ყველაფერს ჭირდება ესე ვთქვათ მონიტორინგი. აი მერის კონტექსტში ნაწილში მინდა გკითხოთ, აი პრობლემას რამდენად იაზრებს თვითმმართველობა, მასშტაბებს, თუ ამ ყველაფერს აკეთებს იმიტომ რომ მას გააჩნია მხოლოდ ვალდებულება, რომ ცხოველების პატრონობაზე აიღოს. მე მინდა მჯეროდეს და მჯერა კიდეც მუნიციპალიტეტში არსებობენ ისეთი ადამიანები, რომელსაც ყავთ საკუთარ ცხოველები და ესე ვთქვათ ზრუნავენ ცხოველებზეც. თუმცა ვფიქრობ უფრო მეტად უნდა იყოს დაინტერესებული სახელმწიფო ამ პრობლემით და რაღაც შედეგიც გვექნება და მოგვარდება. ვერ ვიტყვი რომ ესე ვთქვათ უბრალოდ სიტყვებია, მზაობა არსებობს, უბრალოდ უნდა დაიხმარონ ისეთი ადამიანები, ვისაც ყოველდღიურად ესე ვთქვათ უწევთ თქვენც დაამატეთ კიდეც. მე ხა მინდა იცი რაღაცის თქვა და აუცილებლად ეს უნდა გავაშკარო და იქნება ადრესატამდეც მივიდეს, იმიტომ რომ ძალიან ბევრჯერ სულხან ჩემს ტელეფონზე გვიან ღამით რაღაცა შემოდის არ და მევნებიან იქნებ დამეხმაროთ რომ აი სარდაფში იმყოფება ძაღლი და საშინლად ტირის ვის მივმართო ну მე რა თქმა უნდა ყველას ვამისამართებ 112-ზე მაგრამ ეს როგორ ვამისამართებ 112-ზე იცით რომ ვიცი რომ ვერავინ ვერ დაეხმარება 112-შიც რომ რეკავენ აი ეს მოსახლეობა და მე ნუ აი ისევ ჩემთან რეკავენ პასუხი ესეთი აქვს რომ ეს ჩვენ არ გვეხება ანუ ჩვენ ვერაფრით ვერ დაგეხმარებით. ამიტომ აი ამ 112-ში თუ არის დაუშვათ მიბული სახანძრო პოლიცია, ვთქვათ რაღაცა, ერთი ორგანიზაცია, მაშინ მიბული უნდა იყოს. აუცილებლად ცხოველთა დაცვის მონიტორინგის ჯგუფზე, რომ ვიღაცა მე პასუხი გამცეს, დაუშვათ როდესაც დარეკავს და მე კი არ უნდა მერეკავდნენ ამაზე, უნდა აგვარებდეს ისევ რა თქმა უნდა აი ძაღლების გარჩუქების პროცესშიც თქვენ ხართ აქტიურად ჩართული რა სირთულეებს უკავშირდება, ვიცით რომ სოციალურ ქსელებში წერთ სტატუსებს, ფოტოებს, ცდილობთ რომ გააჩუქოთ ძაღლები. აი, რამდენად არიან ადამიანები და ცდილობენ რომ აიყვანონ ცხოველი და აიზრუნონ მათზე. სულხან პროფესიით გახლა ვარ პედაგოგი. მოხალისება რამდენად არის გადამტები? გეტყვით, ხო და ყოფნის 1-2 წინადადება თვითონ ჩუქებლის მსურველისგან, რომ გავიგო დაუშვათ რამდენად შეძლებს ის მიხედოს ან აიღოს პასუხისმგებლობა ცხოველზე თუ ვერ აიღებს პასუხისმგებლობას ცხოველზე. ელემენტარული, როდესაც ანუ ვახსენებ, რომ ხვადი და ძუდა, ну ამის მნიშვნელობა როცა არის, ძალიან ვცდილობ, რომ დაუშვათ ის ცხოველი ან ავუხსნა რას ნიშნავს და ну აი შედეგი ვაჩვენო, შემდეგ როგორ შეიძლება რომ ვთქვათ რა პრობლემა შეიძლება წააწყდეს და ну აი ლაპარაკი მე მყოფნის მაგალითად დიალოგი, რომ გავარკვევ ვენდო თუ არა, ბანდო თუ არა მას ცხოველი. ეგ ნდობის ფაქტორი უკვე შემდეგ ბუნებრივია. მზაობა რამდენად არის მოქალაქეების მხრიდან? მზაობა აი რო გითხრათ რომ არ არის ვერ ვიტყვი არის მზაობა მაგრამ ნუ რაღაცა გარკვეული პროცენტი გააჩნია რა თქმა უნდა და ყოველთვის მე იქ თუ აკვირდები ჩემ პოსტებში ვწერ რომ
ეზოსთვის არის გასაჩუქებელი თუ ბინის პირობებში არის გასაჩუქებელი. სოფლისთვის. ხო, ну ძალიან ვცდილობ და თითქმის არ ვაძლევ ცხოველს სოფლისთვის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ფაქტი გვაქვს და ვიცით ჩვენ რაც ხდება სოფლებში და როგორ ხდება. ხან კარგავენ, ხან კლავენ, ხან რა ვიცი, მე აი ზუსტად ამასინა დაიდო, მე მგონი თუ არ ვწდები ორი ძაღლი, როგორ ნასროლი ტყვით ჩამოვიდა გოგოქვევი და დაინახა. აი მე ვიცი რომ ცხოველის გაჩუქების შემდეგაც ცდილობთ ხარჯები გაიგო და საკვებით გაიხმაროთ. რა თქმა უნდა, კი ბატონო, გვაქვს, ну თავიდანვე ვწერ პოსტში ხოლმე, რისთვის ვარ მე მზად, თქვა და ჩემი გუნდი. რომ რას ვიზამთ, რომ დაუფინანსებთ იქ დაუშვათ არცრებს სრულფასოვნად, თქვა მივაწვდით საკვებს იქ, ну საყელური რაღაცა ისეთი ნიუანსები რაც თქვა შეიძლება 50-60 ლართან იყოს დაკავშირებული, იმ წოდა შეიძლება არ კონდეს ამას პატრონს, მაგრამ ну ჩვენ შევუძენ და ვაჩუქებთ. აი ამით ყოველთვის აი მოდიან ხოლმე რა ესე ვთქვათ და უფრო გვეძლევა იმის ისა შანსიც რომ ცხოველი ნამდვილად გავაჩუქოთ და კაი ხელში გავაჩუქოთ. უზრუნველყოფილი ესე ვთქვათ პირობებს ვაძლევთ. პირველად იმას, ხო, პირველადი, რასაც აი ჯამია თუ რაღაც არის თუ საბმელია სასეირნოა თუ რაღაცა, ამას რომ უზრუნველყოფ, აი უფრო ხალისდებიან, ესე ვთქვათ და უფრო მარტივად გვთანხმდებიან. მაგრამ ნუ რა თქმა უნდა, გადარჩევა ხდება გასაუბრების ნიადაგზე, ზეპირად აი ესე უნახავად და ისე არასოდეს ცხოველი არ გამიჩუქებია. აი ბატონ გიორგი, საინტერესო იქნება ალბათ ერთ-ერთი ის გამოსავალი კომპონენტი, რომ აი ცხოველები ქუჩაში არ აღმოჩნდნენ, ალბათ კასტრაცია, სტერილიზაცია, კასტრაციის პროგრამა. მათ შორის ეს პოლიტიკა რომ გატარდეს, თუმცა ბევრს რამდენად გადაჭრის პრობლემას. გადაჭრის. თავშესაფარი რატომ ვერ უზრუნველყოფს ამ ყველაფერს დროებითი რაც კი ბატონო, საქართველოს რატომღაც სტერილიზაცია, კასტრაცია გონიათ რომ ძაღლს ესე ვთქვათ ავნებ, ჩაგრავ, ართმევ ესე ვთქვათ მის რაღაცა სექსუალური ცხოვრების ესე ვთქვათ უფლებებს, თუმცა ესე ვთქვათ ძაღლისთვის ეს მდგომარეობა, სხვა მდგომარეობა ეს არის უბრალოდ ინსტინქტებზე დამყარებული და მას ესე ვთქვათ არანაირ ზიანს არ აყენებ პირიქით, უზრუნველ ცხოვრებას ესე ვთქვათ აძლევ და ცხოველი ესე ვთქვათ სრულფასოვნად ცხოვრობს თუნდაც ქუჩაში, იმიტომ რომ არ ხდება მისი გამრავლება და მნიშვნელოვნად შეიძლება გადაჭრას პრობლემა. კი ბატონო, იმიტომ რომ დაცულია სქესობრივი ესე ვთქვათ გადამდები დაავადებებისაგან, გამრავლებისაგან, იმიტომ რომ როცა ქუჩაში ცხოველია ჩვენ ესე ვთქვათ ვერ ვაკონტროლებთ თუ როდი შეიძლება მას ეყოლოს ესე ვთქვათ ლეკვები, ისინი შემდეგ გარეთ რჩებიან და ეს არის დიდი პრობლემა. ამიტომ პირველი მე ვფიქრობ კლინიკებმაც თუნდაც და ესე ვთქვათ ცხოველს მოყვარულებმა უნდა აუხსნან ადამიანებს რომ სტერილიზაცია, კასტრაცია არ არის ესე ვთქვათ ცუდი ცხოველისთვის და არ ვართმევთ რაიმე ესე ვთქვათ ბუნებით მინიჭებულ უფლებებს. მათ შორის ვიცი რომ თეონა როცა ძაღლს გაჩუქებას უპირებს, ეს პროცედურა აუცილებლად უნდა ჩაუტარდეს. ასევე დავამატებ, ბოდიში თავშესაფარი თუ შემდგომ ესე ვთქვათ ვინც იქნება შემდგომი კონტრაქტორი სტერილიზაცია, კასტრაციას გააკეთებს სრულყოფილად, გულისხმობს ვთქვათ საშვილოს სრულად ამოკვეთას, იქნება ძალიან კარგი. იმიტომ რომ მხოლოდ ესე ვთქვათ სამედიცინო აზრით ვთქვათ მილების ჩაკეტვა არ ნიშნავს რომ ძაღლი არის სტერილური, იმიტომ რომ მას შეიძლება შემდგომ ესე ვთქვათ ეყოლოს თუნდაც ლეკვიც და დაემართოს ბევრი სხვა გადამდები დაავადება. კეთილი. აი ბოლოს რო გითხართ ქალბატონ თეონა, როგორ უნდა დაგიკავშირდეთ მოქალაქეები მსგავსი პრობლემების შემთხვევაში, როგორ უნდა მოგმართოთ და თქვენ რა სახის დახმარება შეგიძლიათ რომ აღმოუჩინოთ ადამიანებს, ვისაც ჭირდებათ აი ძაღლის აყვანა, გაჩუქება უარეს შემთხვევაში. ჩემს ჯგუფში ზუსტად აღწერილი მაქვს ეგ და აი თოფად მაქვს დადებული აი ვოლზე და სადაც ჩამოწერილი მაქვს ჯგუფიც რო დავასახლოთ, როგორ უნდა გიყო. მიუსაფარ ცხოველთა დახმარების ჯგუფი ბათუმში, სადაც ჩამოწერილი მაქვს მე რა შემიძლია რომ დავუშვათ გავუკეთო და რითი შემიძლია რომ დავეხმარო მოსახლეობას. ეს არის უშუალომდგომლო კლინიკებთან სტერილიზაცია, კასტრაცია, მიუსაფარი ცხოველი თუ კი არის ქუჩიდან აყვანილი და უკვე მას ყავს ადამიანს უკვე პიროვნებას. ნახევარფაში უკეთებათ სტერილიზაცია, კასტრაცია. ყოფილა ესეთი შემთხვევები, რომ ჩვენ ჯგუფს დაგვიფინანსებია, თქვა გარკვეული ნაწილი და ის ნაწილი გადაუხდია მხოლოდ ლაპარაკი აქ 10 და 15 და 20 ლარზე მხოლოდ, როდესაც ახლა თქვენიც ძირითადი ფასები ახლა სტერილიზაცია, კასტრაციის იწყება 100 ლარი და ადის ზევით. თუმცა ჩვენი გაჩუქებული ცხოველები ან ქუჩიდან აყვანილი ცხოველები ყველა კლინიკა ბატონი საშას, ბატონი გიორგის 40, 45, 50 ლარი, მხოლოდ აი ესეც ძალიან დიდი შეღავათით. ასევე შემიძლია რა თქმა უნდა უფასო ვიზიტებზე, როგორც ბატონი გიორგი ღებულობს, ასევე თავის პაციენტებს და მოდიან რა თქმა უნდა მიუსაფარი ცხოველი თუ კი არის უფასოდ ღებულობენ და არ იხდიან ვიზიტის საფასურს. შეგვიძლია დავეხმაროთ გაჩუქებაში, შეგვიძლია დავეხმაროთ გარკვეული პერიოდით საკვებით, რაღაცა თქვა თუ კი აქვს გამოუვალი მდგომარეობა ადამიანს და უნდა რომ ყავდეს, მაგრამ ვერ იტოვებს, იმიტომ რომ რაღაცა გარკვეული პრობლემა ექნება საკვებთან დაკავშირებით, მაგრამ ამ სისტემატურად რა თქმა უნდა სულხან ვერ ვახერხებ. ბუნებრივია ხარჯებს უკავშირდება. დიახ.
და ანდიში ბოლოს დავამატებ თუ შეიძლება ბევრი ცხოველთ მოყაროს გვიყურებს ახლა ჩვენ ვინც ესე თქვა გამოგვაცილა და მათი გულწრფელიც უნდა ვთქვათ ქალაქში ვისაც ყავს ეს თქვა ცხოველი სახლში გვაქვს ყველა დიდი პრობლემა რაშიც მე ვფიქრობ პირველი უნდა გააკეთოს სახელმწიფომ დაგვეხმაროს არ არსებობს ეს თქვა გასასეირნებელი ადგილი სადაც შეიძლება შენი ცხოველი გაასეირნოს სრულფასოვნად არ კონდეს ესე თქვა სხვა მოქალაქეს პრობლემა და პრეტენზია იმიტომ რომ ხშირად ესე თქვა ცხოველი შეიძლება იყოს აგრესიული შეიძლება დაუყევოს და მოქალაქეები ხშირად რეკავენ ესე თქვა პატრულში მათ შორის კომენდანტის საათის დროს ცხოველთა მოყვარულები და პატრონები განსაკუთრებული პრობლემის წინაშე აღმოჩნდნენ. კი ბატონო, თუ იქნება ესე ვთქვათ, ერთი პატარა შემოფარგლული ტერიტორია, სადაც ბათუმის მოქალაქეებს შეიძლება თავის შინაურ ცხოველს გასეირნება, ძალიან კარგი იქნება, მისასალმებელი იქნება და მე ვფიქრობ, ეს იქნება სახელმწიფოსგან და მუნიციპალიტეტისგან წინ გადადგმული ნაბიჯი იმ დიდი ესე ვთქვათ, თავშესაფრის სტრატეგიულ გეგმისაკენ. კეთილი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. გემშვიდობებით მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ბუნებრივია ჩვენ გადაცემაში მონაწილეობა შევთავაზეთ ბათუმის მერიას, თუმცა მათგან თანხმობა ვერ მივიღეთ. გემშვიდობებით ქვეყნის მთავარი სიახლეების წაკითხვა შეგიძლიათ TV25.gz-ზე. გაგვიზიარეთ თქვენი მოსაზრებები Facebook-სა და Instagram-ზე. გადაცემა პოზიცია დასრულებულია. მადლობა რომ ირჩევთ რეგიონის მთავარ არხს.